გასულდა რეკლამამ და დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ზუსტად ერთი თვე გავიდა დედაქალაქში მომხდარი სტიქიიდან. თარიღთან დაკავშირებით ექსპო ჯორჯიაში ფოტო გამოფენა მოეწყო, რომელიც პრემიერ-მინისტრმა და მთავრობის წევრებმა დაათვალიერეს. გაიხსენეს დაღუპულები. ხელისუფლების წარმომადგენლებმა სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოში ჩართულ ყველა ადამიანს მადლობა გადაუხადეს. თბილისის მერის 399 შინაგასახვე და სამინისტროს 1403 თავდაცვის სამინისტროს 2677 გარემოს დაცვის 538 ენერგეტიკის სამინისტროს 74 და ჯანდაცვის სამინისტროს 16 თანამშრომელს მადლობის სიგელები გადასცეს. ერთი თვე გავიდა იმ ტრაგიკული დღიდან, რომელმაც ჩვენ ყველანი შეუძრა. სტიქიის გამოიყენებული ყველანაირი ზარალი შეიძლება ანაზღაურდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ვერაფერი აანაზღაურებს ადამიანთა სიცოცხლეს და იმ ტკივილს, რაც მათი დაკარგვით მოგადგა ჩვენ ყველას, პირველში მათ ოჯახებს. 2000 კაცამდე იყო ჩართული შინაგასაქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, მოხდა რამდენიმე ათეული ადამიანის გადარჩენა, ისიც ქვენის ჩვენი მაშველის გმირი ფედი მინდა მოვიხარო მისი ვაჟკაცობის წინაშე, რომელმაც 7 ადამიანის გამოყვანა შეძლო იმ ყვარცოფიდან და თვითონ ვეღარ შეძლო გამოსვლა და დაიღუპა. ეს იყო დღე, როდესაც ყველამ ერთად დავინახეთ, რომ ეს არის საქართველო. ასეთია საქართველო. კრიზისის დროს ასე დგება ყველა ერთად, ასე შეუძლიათ ბრძოლა და ეს არის ყველაზე უფრო კარგი პასუხი ყველასთვის. ვისაც რაიმე განსხვავებული აზრები აქვს ჩვენ ქვეყანასთან დაკავშირებით, ვისაც გონია რომ ადვილად მოგვერევა. იმ დროს, როდესაც ტკივილი ჯერ კიდევ არ არის მოშებული, გვახსოვდეს ერთი რამ, რომ ხვალინდელი დღისთვის ჩვენ ეს გაკვეთილი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ასეთი პრობლემები აღარ დადგეს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ გარემოს მოვეპრათ ისე, რომ პრობლემები არ შეგვიქმნას ზუსტად ჩვენმა ნამოქმედარმა. თული არის ვინმეს გამოყოფა და მე მინდა მოვბოდიშე როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე თბილისის სასწრაფოს თანამშრომლებს, რომ თუკი რომელიმე მათგანი და ასეთი მრავალი იქნება ვერ გამოუყავით ცალკე ჩვენი და მემჯერა მთლიანად ჩვენ მთელი ჩვენი მთავრობის და საზოგადოების მადლობა ეძღვნება თითოეულ მათაგანს.